გამარჯობათი სიხარულისა. ხართ გახადოთ და ჩამოხადეთ უკეთესი სიცოცხლე. დიახ. თქვენ უნდა ხადოთ და თქვენ ხართ სწორი ადამიანი, რომ გაიგოთ ამ ამბავის ამაღლება. სამყაროს ბოლოს არსებით მხოლოდ ორი ადგილია: უკეთესი მაკება ცეცხლის წყალებში ან უკეთესი სიცოცხლე და ხალხის გამოცდილება ღვთისთვის ცაში. სადაც დაისვენებთ, დამართება იცვლება თქვენს თავსატანს. თუ აირჩიეთ ხადოს და გაქვთ უკეთესი სიცოცხლე ღვთისთვის, არსებითად ერთი გზაა, ირიდოთ უფალი იესოში და მიიღეთ იგი თქვენი უფალისა და მხარეთათვის. თუ დღეს გაიცნობთ, რომ დარდიესა გამოცდილება ჰყავთ, მაშინ მხარედ გიგემავს. გთხოვთ, თავგამოითვალისწინეთ ეს სიტყვები გულმართლებით. უფალო იესო, დღეს ვრთავ და მივაღწიეთ შენ ჩემი უფალიდან და მხარეთათვის. ვრთავ, რომ შევისროლოთ ყველა ჩემი ცოლი. ვრთავ, რომ შევიდნენებულიყო შენი თვალში და მივამართოთ ჩემი ცხოვრება შენი მარჯვენა გზით. ამენ. თუ ეს სიტყვები ამათი სირთულით და გულმართლებით გითხრათ, მაშინ დღეს მიიღეთ უკანასკნელი სიცოცხლეთან დახმარება და ცაში მყოფი მამა გისურვებს მისი სიხარულით, რაც ნიშნავს, რომ თქვენი სახელი უკვე წერილია ცხოვრების წიგნში ცასახელთა სამეფოში. ფოში.